ხანდახან სირთულეებს ვაწვდებოდი, მაგალითად იგივე აი სხვადასხვა სამსახურებში, როდესაც შენ რაღაცა გიწევს იმის მტკიცება, რომ იმიტომ რომ დაუშვათ რაღაცა ოდესღაც რაღაც წარმატებას მიაღწიე, შენ ამის გაკეთება შეგიძლია ჩვეულებრივად და აი სულ იმის მტკიცება, რომ რაღაცნაირად თანასწორ უფლებიანი ადამიანი ხარ, ანუ ყველა ადამიანი არის თანასწორი და მათ შორის მეც იგივენაირი ადამიანი ვარ და რაღაცნაირად ნუ მიყურებთ, მიწევდა უფრო მეტის რაღაცის კეთება, რომ დამემტკიცებინა, რომ მე ჩვეულებრივი ირინა ვარ და ანუ ტვირთი ნუ იყო ეს მიყურებთ რა. გარკვეულწილად. ტვირთი არის, ძალიან დიდი ტვირთია მართლაც. აი ეხაც მგონია, რომ ტვირთია და თან იმ ფონზე, როდესაც ჩვენ ვცხოვრობთ რაღაცნაირად სტერეოტიპულ გარემოში. ანუ აი ეხლაც კი, აი ამ საუკუნეში და ამ დროში ჩვენ კიდევ გვიწევს რაღაცების მტკიცება, რომ ჩვენ ვართ თანასწორუფლებიანები, თანაბარი უფლებები გვაქვს იგივე მამაკაცის სქესთან მიმართებაში, იგივე სხვა ნებისმიერ გარემოში. მაინც აი ეს რაღაცა კლიშეები და სტერეოტიპები მანადგურებს.